კაცი, რომელიც მისიანებისავე აღქმით ყველგან და ყველაფერშია წავიდა. პოლიტიკაში მეორედ მოსული ოლიგარქის კვლავ წასვლის დაჯერება რთულია. ოცნების წევრებისთვის კი ეს, ისევე როგორც ივანიშვილის ყველა სხვა ნათქვამი, დამაჯერებელი. კაცმა თქვა წავედიოდა. Რა არის აქ დაუჯერებელი? Რამდენად გულწრფელად არ ვიცი, მაგრამ ამბობენ ისინი. თქვა თორემ ვერ გადათქვამსო, პასუხობენ სხვები. Და ასე მჯერა არ მჯერას თამაშის ფონზე, ისედაც კრიზისში შესული ქართული პოლიტიკა და ეკონომიკა კვლავ რაღაც გაუგებარ რელსებზე მიეკანება. ივანიშვილი ქართული ოცნების სამყაროს ცენტრალური მნათობი, მზეა. სხვადასხვა დაშორებით მბრუნავ ორბიტებზე, ლიდერების სახით, სხვადასხვა ზომის პლანეტებია განლაგებული, რომლებიც როგორც მთვარე ღამღამობით ანათებენ, მაგრამ არც ერთ მათგანს საკუთარი სინათლის, ამ შემთხვევაში გავლენის გენერირების შესაძლებლობა არ აქვს. თითოეული მზისგან წამოსული სინათლის ამრეკლავია. ოცნების ყველა ვარსკვლავი ივანიშვილის გავლენებზე პარაზიტირებს. საკმარისია ბატონმა ბიძინამ ოცნების სამყაროს მზემ სინათლის გამომუშავება, ანუ გავლენის გენერირება და გამოფრქვევა შეწყვიტოს ეს პატარა პლანეტებიც და არა ვარსკვლავები, როგორც გუშინ მათ ოცნების იდეოლოგმა უწოდა, თუნდაც იმ მოჩვენებით სიკაშკაშეს მთლიანად დაკარგავენ, რომელიც ჰქონდათ. წასული კაცის დარჩენილი გავლენები, ვის დააჯერა ან ვერ დააჯერა ბიძინა ივანიშვილმა საკუთარი სიმართლე და რა ბედი ეწევა ქვეყნის პოლიტიკას მისი არსებობის ან არარსებობის შემთხვევაში. დეკლარირებულად განდეგილი ოლიგარქის სპექტაკლი დროების ჟურნალისტების ანი არველაძის და თინათინ ერაძის სიუჟეტში. იმ შემთხვევაში თუ დავიჯერებთ, რომ ივანიშვილი პოლიტიკიდან ნამდვილად წავიდა, რა გავლენა შეიძლება მოახდინოს მისმა წასვლამ მართველ გუნდზე და ოპოზიციაზე? Და რა ხდება იმ შემთხვევაში თუ არ დავიჯერებთ, რომ ის პოლიტიკიდან წავიდა და უბრალოდ სახლში ზის და ჩრდილოვანი მმართველი გახდა, რა გავლენას მოახდენს ეს ქართულ პოლიტიკაზე? აი აქედან დაიწყება ჩვენი ოცნების ასრულება. ძალიან ძიმე თვირთი გვაწევს, ძალიან ბევრი დაპირებები გავეცით, მაგრამ ვარცხნებ საქართველოს მოსახლეობას, რომ ჩვენ დავაკეთებთ უფრო მეტს. უფრო სწრაფად იგრძნობთ იმას, რასაც ჩვენ გვექმირდებოდით. ხასიათებელია ის, რომ ის საკმაოდ ისეთი რამდენიმე სრულიანი კომბინაციების ჩაყლართვა და ჩაწყობა უყარს მას საერთოდ. ის რაღაცაზე რო ფიქრობს, ის ცდილობს რაღაცნაირად გათვალოს რამდენიმე ეტაპიც კი. და მას შეუძლია საკმაოდ ხანგრძლივი დროის განმავლობაში აიტანოს არასასურველი ადამიანებიც მისთვის და რაღაც არასასურველი ვითარებებიც. მან ეს დაგვანახა მისი მართველობის წლებში, რომ ასე შეუძლია და აქ რამდენად იზამს ახლა და რა აქვს ამის იქით დღეს იმდენად გადაჭრი თქონდა ლაპარაკი და იმდენად თქვა რომ არა მე მოჩა დავამთავრეთ ძირითადად ეს მაინც ფიქრობ რომ უფრო დასავლეთისკენ მიმართული მესიჯი იყო რომ აი მე არაფერ შურაში აღარა ვარ. მაგრამ რეალურად არ წასულა, გვაქვს საკმარისი მტკიცებულებები იმის სათქმელად, რომ ის რეალურად მართავდა ხელისუფლებას, ქართულ ოცნებას, თუმცა ამას უარყოფდა. Ну, აქედან გამომდინარე, ყველაზე უფრო ლოგიკური ვარაუდი იქნება ის, რომ ის უბრალოდ დაუბრუნდა იმ მართლობის იმ მოდელს, რომელიცაც იყენებდა 2013-დან 18 წლამდე, რომ მას უფრო მოსწონს ეს მოდელი და ჩათვალა, რომ ახლა კარგი დროა, რომ ისევ ისე მართოს ქვეყანა.
აქამდე ის ურთიერთობდა სიტყვაზე 30 კაცთან, ახლა იურთიერთებს 2 კაცთან. დანარჩენი 28 ჯერ თავიდან იქნება ღმერთის ფუჭმალოდინში, მაგრამ ეს ღმერთი რო აღარ იქნება, მე ერთმანეთის ჩხუბში დაიწყება, ვინ უფრო ესე ვთქვათ, კარგად შეიძლება რაღაცა იქ ძალაუფლება და გავლენები მოიპოვოს. რაც საბოლოო ჯამში დაანგრევს ქართულ ოცნებას. ჩობა რომ გავაკეთოთ რომ ბიძინა ივანიშვილი საერთოდ გაქრა, რასაკვირველია ეს გუნდი ამ რაღაცა ერთიანობას ვერ შეინარჩუნებს, ხო? და ესეც არის მისი მიზანი, რომ რეალურად შექმნას რაღაცა გარკვეულწილად სხვადასხვა შეიძლება გავლენის ცენტრი. გარდა ამისა, ბუნებრივია გუნდში იქნება გარკვეული წინააღმდეგობა იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ უნდა იყოს რეალურად ლიდერი ქართული ოცნების და ეს ბრძოლა წავა, ეს ბიძინა ივანიშვილმაც ძალიან კარგად იცის, მაგრამ ეს მას არანაღლებს არანაირად. ის რომ ქართული ოცნება შეიძლება გარკვეული პერიოდის შემდეგ დაიშალოს, მისთვის ეს პრობლემა არ არის. საყრდენი თუ ამბობს პარტიის საყრდენი, რომ მე პოლიტიკიდან მივდივარ, ცხადერვის პარტია ვერანაირად ვერ იქნება ეფექტური, იმიტომ რომ მას საყრდენი გამოეცალა. ქართულ ოცნებაში ცხოვრება შეიცვალა და შეიცვლება კიდევ უფრო მეტად დრამატულად და საბოლოო ჯამში ქართული ოცნება მამსხვრევებით დაამთავრებს. ეხმა იქნება აი ესეთი თამაში და ეს თამაში დაეფუძნება იმას, რომ მე თან ვარ, თან არ ვარ. დაახლოებით ისეთი, რაც მისმა რუპორმა, ვაშა ნაცვლიშვილმა შემოგვთავაზა, რომ ბიძინა რომ ძალ არის, მაშინა ძალ არის. ანუ ბიძინა ეხლა აღარ არის, მაგრამ ის აგერ ამ ნაძვის ხეშია, აი ამ როლის ბაბუაშიც კი არის. ის ყველგან არის. ანუ ეხლა ვიღებთ ბიძინას აბსტრაგირებულს, ანუ ივანიშვილი მართლა ამ ტოფურ წარმოდგენების კაცი, ეს ფიქრობს, რომ ის არის ხვთაება. და ეხლა დადგა დრო, რომ ხვთაება კიდევ უფრო დამალული იყოს და მიუწვდომელი და იგავმიუწვდომელი ხალხისთვის. არაფერი არ შეცვლილა, ერთადერთი რაც ბიძინა მამ წასვლით გააკეთა და თავისთვის ნამდვილად ჭკვიანურად მოიქცა, მან კედელი ზღუდე ააშენა თავისსა და მოსახლეობას შორის. მე არ ვაპირებ ნამდვილად კობახიძეს და პაექრობას, მაშინ როდესაც ვიცი რომ ყველაფერზე აბსოლუტურად რაც ახლა ხდება და რაც მოხდა ქვეყანაში ბოლო 8 წლის განმავლობაში, ბიძინა ივანიშვილია პასუხისმგებელი. თუ ის განცხადება, რაც ჩვენ მოვისმინეთ, ეს არ არის რეალობის სამსახველი და ის ჩრდილიდან გააგზავნებს კონტროლს, იმიტომ რომ როგორც ჩვენ ვიცით, მაინდამაინც მართვაში მონაწილეობა არც ეხალისებოდა და არც არ იყო, ასე ვთქვათ, მისთვის საინტერესო, ის უბრალოდ კონტროლს ახორციელებდა. თუ ის გააგზავნებს კონტროლს, ეს იქნება კიდევ უფრო ძიმე, ასე ვთქვათ, განვითარება დღევანდელი ვითარების. თქმა უნდა, ჩვენი გეგმები არ უნდა შეიცვალოს. ანუ დღის წესრი კი არა, არც არაფერი არ შეცვლის ამ დღის წესრიგს. ეს არის რა, ახალი ანრიგარეში არჩევნები, ეს არის ბრძოლა რეჟიმის წინააღმდეგ. ფუ, ბიძინა მართლა გაწყვიტა კომუნიკაცია პარტიის წევრებთან. Ну, შეგვიძლია ვთქვათ, რომ პარტიის წევრები ამას მაინც ამ ფაქტს არ გაახმაურებენ და ერთგვარი ბიძინას აჩრდილი მაინც იქნება, ანუ რიგით წევრებს პარტიისას, თუნდაც რიგით დეპუტატებს ეგონებათ, რომ ბიძინა დგას პარტიის უკან. თუ მასობრივად დაიჯერებენ ქართული ოცნების აქტივისტების და დეპუტატებიც, რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა არაფერ შუაში არ არის, ჩემი აზრით ეს გამოიწვევს რაღაც კრიზის პარტიაში. ეს გამოიწვევს დაპირისპირებათ მათ შორის ლიდერებს შორის, იმიტომ რომ ნუ ფაქტობრივად სამი ლიდერია გამოკვეთილი, მეტნაკლებად გახარია კობახიძე და კალაძე და
ну ეს სიმრავლე გამართლებულია იმ შემთხვევაში თუ ამ სამივეს უკან დგას ბიძინა ივანიშვილი. თუ ბიძინა ივანიშვილი არ დგას მათ უკან, ესე იგი ვიღაცა ამ სამიდან უფრო მნიშვნელოვანია ვიდრე სხვა. ბუნებრივია დაიწყოს ლიდერობისათვის, ნამდვილი ლიდერობისათვის ბრძოლა და რაში გადაიზრდება ეს ბრძოლა, ხადია ამის თქმა შეუძლებელი. ჯერათ თუ არ ჯერათ რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა წავიდა. სამოქალაქო აქტივისტები და აკავებს ცოტა. აი სახში თამაშებს რა. სამოქალაქო აქტივისტები. ეს თამაშები აქ საბავშვო ბაღია. რას ქვია ჯერათ თუ არ ჯერათ? აი ჯერათ კაცმა განაცხადა და ჯერათ თუ არ ჯერათ რომ ბიძინა ივანიშვილი მართლა წავიდა. ბიძინა ივანიშვილმა ძალიან კაფიოდ განუმარტა თითოეულ თქვენგანს, ჩვენეც, თქვენს მთლიანად საზოგადოებას მის გეგმებთან დაკავშირებით. წავიდა გალბანო, წავიდა გენაცვლა აუცილებლად. ჯერა, არის დაუჯერებელი. თქვენსაც გუჯერა გაგვატარეთ, კი? ის არა. აგარია. ვაი, სუნი აქ ზუსტად ისე ძველი მანქანის სუნი გამახსენდა, რა კარგია. ვაუ! ნუ აკადებ თქვენ თავზე, ნუ აკადებ თქვენს მე, ნუ დამირაკებ თქვენ მომცემთ, ნუ მომცემთ თქვა კონსულტაციებზე რჩევის შეკითხვებს. ჯერა არ მჯერა.